ამ წუთებში ახმეტის ახალსამედიცინო ცენტრ საქართველოს პრეზიდენტი სტუმრობს. მიხეილ სააკაშვილი რამდენიმე ექიმის დაჯილდოებასაც გეგმავს. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ახმეტას. მოგესალმებით ყველას. მინდა მოგესალმოთ ახმეტელებს. მოგესალმოთ ივესალმო ჩვენი მეგობარი ქვეყნის ბელორუსის ჯანმრთელობის დაცვის მინისტრთა დელეგაციას, ჯანმრთელობის დაცვის რომელიც ესწრება ჩვენი სამოწმოს გაცნას, ჩვენ ყოველთვის მივესალმებით ჩვენ ძმებს, ჩვენ მეგობრებს. მინდა გითხრათ, რომ დღეს ახმეტაში ზეიმია და ეს ზეიმი, რა თქმა უნდა, ყველას მიხარია. სხვადასხვანაირი ხალხი არსებობს სხვა შორის. აი, მინდა დაგეკითხოთ ამ ცოტა ხნის წინ ერთმა ჩემმა მეგობარმა გაომიგზავნა ტელეფონით და სხვა შორის ხშირად გამიგია, ამიტომ მინდა დაგეკითხო. ო ფილიშელია და გუშინ კუსპაზე ვარჩიშობდი და ერთი წელს 20 წავით მოასწარი ზოგიერთ მოსეინებზე მიყურადება. ერთი ქალი უყვებოდა დანარჩენ ორს. ამას წინათ მიშა სამოწმოს ხსნიდაო და პაციენტი არ ყავდათო. ხო გეცილებათ? ვიღაც გასტუკია და ტუფლებიანი კაცი იპოვეს. ლოგიში ჩააწვილეს და საბალი გადააფარესო. ვერაფრის გახდა ვერ მოასწრესო. აი, თქვენ გეცინებათ, ეს ხალხი ამას სულიად სერიოზულად ლაპარაკობს და მე უკვირთ, რომ ვიზახ ხოლმე ვაი ამას პატროსო. მაგრამ სინამდვილეში ის, ვინც ამას იკონებს, ისევე როგორც რომ სავადყოფოში აპარატურა აქეთიგი დააქვთ, აი ხაქენან წავალ და ამ აპარატურას წაიღებენ, წაიღებენ ალბათ ლაგოდეხში ან ხაზბეგში ან კიდევ სადღაც. ამათ ყველაზე მეტად აღიზიანებ თანასწორობის იდეა. ყველაზე მეტად აღიზიანებთ ის, რომ ადრე შეიძლება თვითონაც არ ქონოდათ ხელმისაწვდომი ესეთ რაღაცეებზე, ხანდახან მეცვალების მომშვენება მინდა, რომ ნახულობ ამ მართა ხუთვარსკვლავიანი სავადყოფოს სასტუმროს დონის პალატებს. მაგრამ მარტო ხუთი კაცი უნდა ყოფილიყო საქართველოში და დანარჩენები თუ არსებობთ, საერთოდ არ აინტერესებს. დღეს მარტო პაციენტებს კი არ უხარიათ. უხარიათ პირველში ექიმებს და ყველაზე დაჩაგონ მდგომარეობაში იყო ექიმი. ყველაზე მძიმე პირობებში აქ პაციენტი ხანდახან თუ მოხდებოდა, პაციენტი დიდი ხანი აღარ აკითხავდა ამ სამავადყოფოებს. რო იძახიან ძველი დიდი სამავადყოფოები დაიხურა, იმ ძველ სამავადყოფოებში პაციენტი აღარ მიდიოდა. მაგრამ ვიც მიდიოდა, მაგრამ ექიმი სულ იყო. ექიმს არ ქონდა ხელფასი, სამავადყოფოებში არ იყო გათბობა, აყრილი იატაკი, ჩამოსული წყალი, ვირთხები, გაუბედურებული სიტუაცია. აი ეს თანასწორობის იდეა შემოვიდა, რომ თუ კი რამე არის უმაღლესი სტანდარტი, პირველში გაკეთა იქ, სადაც ყველაზე მეტად უჭირს ხალხს, სადაც ტრადიციულად ყველაზე მეტი ეკონომიკური ხელმოკლეობა იყო, სადაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა ხალხს ხელის გამართვა. იმიტომ რომ საქართველო ეკუთვნის პირველში ვის ყველაზე მეტად ადრე შევიწროებულ, ყველაზე მეტად უფლება აყრილ ადრე ნაწილს. რა თქმა უნდა, ის ეკუთვნის თრიერად საქართველოს და თრიერად დაჭერს ქართველებს. ამას წინათ პარლამენტში გახილვის დროს მე ვთქვი, ვიღაცა რატომღაც დაიწყო მოდაება, რომ აი პრეზიდენტი ფულს აკეთებს და შეიძლება, მე ვთქვი, რომ კი, მე უფრო გამდიდი, იმიტომ რომ იმის ხარჯზე, რომ საქართველო გამდიდა. თქვა, აჰა, აღიარა, რომ გამდიდაო. რა თქმა უნდა, მე არაფერი ფული არ მომატებია გადაიხელფასისა, რომელსაც ვიღებ. მაგრამ მე ის თქვი, რასაც ესენი ვერასოდეს ვერ გაიგებენ. მე პირადი ჩემი არ არსებობს, მაგრამ ეს სამავადყოფოში გაიხსნა.
ეს არის ჩემი და ეს არის თქვენი. გზები რო შენდება, ეს არის ჩემი და ეს არის თქვენი. სკოლები რო შენდება, ეს არის ჩემი და თქვენი შენი. ეს ის კი არის, რომ მე რაღაც შემოსავლები გამიჩნდა. რა შემოსავლები უნდა გაგიჩნდეს და რა ვილემი უნდა იშენო და რა შვეიცარიულ ბანკში ანგარიშები უნდა გახსნა ისეთი, რომ აი ეს გაწოლო იმაზე, რომ შენ ახალ ქვეყანას აშენებ. რომ შენ თანამოქალაქეებს ასეთ პირობებს უქმნის ხვა შენ კოლეგებთან ერთად. რომ ქთავს აღარავინ აღარ იღებს. რომ მოქალაქეებს აღარავინ აღარ ამცირებს. რომ ხელში არავინ არ შეყურებს. რა ფულზე იცლება ეს და რა მატერიალურ კეთილდღეობაზე. ამიტომ არის რომ მე ვთქვი რომ რა თქმა უნდა აგერ ლაპარაკობთ ჩვენ მინისტრებს რა თქმა უნდა მატერიალურ კეთილდღეობა არ გაუმჯობესებიათ როგორც ხელფასზე ცხოვრობდნენ ისევ ხელფასზე რაც ხელფასი აქვთ იმას ცხოვრობენ მაგრამ თუ კი ბადგარშემო სოფლებში რაღაცა კეთდება თუ კი იმ ადგილებით საიდანაც ისინი წარმოშობით არიან ხალხი უკეთესად იცხოვრებს ესე იგი ისინიც უფრო მდიდრები არიან თუ კი პრეზიდენტის ქვეყანა ჩემი ქვეყანა უკეთესად იცხოვრებს რა თქმა უნდა მე უფრო მდიდარი ვიქნები რა თქმა უნდა მე უფრო ხელგამართული ვიქნები და ეს არ აისახება არანაირ დეკლარაციებში ჩემი დეკლარაციები ბევრი არ განსხვავდება იმისგან რაც იყო 5-6 წლის წინ ხონებრივი ჩემი დეკლარაცია არის მთლიანად საქართველო. აი ეს არის ჩემი დეკლარაცია. აი ეს სავანყოფო არის ჩემი დეკლარაცია. აი ეს ახალი სკოლები არის ჩემი დეკლარაცია. აი ეს ახალი ქალაქები არის ჩემი დეკლარაცია. ახალი თათუშეთი, რომელსაც გავაკეთებს და ეხა გავალავაზებ, ეგ იქნება ჩემი დეკლარაცია. ახალი თელავი იქნება ჩემი დეკლარაცია. ახალი ყვარელი იქნება ჩემი დეკლარაცია. ახალი ზლაზიკა, ახალი ბათუმი, ახალი თბილისი. ამითი წარმგები ჩვენ, ჩვენი ხალხის სოფლიოს და ისტორიის წინაშე. ამას დავიდეკლარირებთ ყველანი ერთად. აი ეს არის განსხვავება ჩვენ მენტალიტეტსა და ჩვენი დამპყრობლის მენტალიტეტს შორის. 2008 წლამდე ორი ადგილი დამომბა რუსეთმა საქართველოში, აფხაზეთი და ახმეტა. მე ძალიან კარგად მახსოვს და თქვენ ეს ძალიან კარგად გახსოვთ. და მე თქვენ გეტყვით რა განსხვავება ჩვენ შორის. იქ ყველაფერს წვეთს თანამდებობის პირს რამდენი აქვს ფული ჯიბეში. იქ პირველ რიგში ფულს აძლევენ თანამდებობის პირს და ყველაფერს აკეთებენ რომ ხალხამდე ის არ მივიდეს. რაც არ უნდა მოხდეს იმ ქვეყანაში. დღევანდელი მათი კურსი, დღევანდელი მათი პოლიტიკით. რა არჩევნებიც არ უნდა ჩაატარონ ან დადგან. დღევანდელი ხელისუფლების პირობებში მათ არ აქვთ მომავალი, იმიტომ რომ ისინი აშენებენ წარსულს. ისინი აშენებენ წარსულს არამარტო იმით, რომ საბჭოთა კავშირის გმირი აღადგინეს, ან საბჭოთა იმპერიის შექმნას ცდილობენ, აღდგენას ცდილობენ, ან საბჭოთა კავშირის აღდგენის, ან ევრაზიული კავშირის აღდგენის ლოზუნგებია. ისინი მენტალურად აბრუნებენ უკან თავის ქვეყანას. ჩვენ ვაშენებთ მომავალს, ესე იგი ჩვენ აუცილებლად მივახცევთ ყველაფერს. თქვენ ნახეთ, რომ მთელი ეს პერიოდი ისინი იძახოდნენ, რომ ჩვენ არ აგვაქვს პრობლემაო ქართულ ხალხთან. ჩვენ გვაქვს პრობლემა მარტო საქართველოს ხელისუფლებასთან. ერთ-ერთი მთავარი ნიშანი საბჭოთა კავშირის და ძველი წყობის არის, რომ ძველ წყობაში საბჭოთა კავშირი ყოველთვის იტყუებოდა. ამიტომ ახლა ისინი იძახოდნენ. არ აგვაქვს პრობლემა ქართულ ხალხთან. კარგი ჩვენ უთხარით, არა გაქვთ პრობლემა ქართულ ხალხთან. ჩვენ გავაუქმებთ სავიზო რეჟიმს ვიზ რუსეთის მოქალაქეებზე და გაძლევთ შანს, რომ არაფერი არ გაუკეთოთ საქართველოს ხელისუფლებას, გაუკეთეთ ქართულ ხალხს, გაუქმებთ რეჟიმ სავიზო რეჟიმი ქართული ხალხისთვის. ამის საპასუხოდ როგორი მოკლე ფეხები აღმოაჩნდა ტყუილს. როგორც კი მივეცით შანსი, რომ გაეკეთებიათ რაღაცა პირდაპირ ქართული ხალხისთვის. ეგრევე ამოატრიალეს ფირფიტა ეგრევე შეცვალეს თავისი პირველი ჩვენება. უფრო მეტიც, როგორც საბჭოთა კავშირის მემკვიდრეებმა განაცხადეს, რომ მათ ისიც არ აწყობთ, რომ მათი ხალხი ჩამოვიდეს საქართველოში. და გამოაცხადეს ამ ორი დღის წინ, ჩემ წინადადების საპასუხოდ, რომ მოდი სავიზო რეჟიმი მოხსნათ, რომ რუსეთის საქართველოში ჩამოსვლა, რუსების საქართველოში ჩამოსვლა არის თურმე საშიში, და რა თქმა უნდა ეს არ აიხსნება იმით რომ საქართველოში არის დამნაშავეობა. საქართველოში არის ხუთჯერ ნაკლები დამნაშავეობის დონე თითქმის ხუთჯერ ნაკლები ვიდრე რუსეთში. და ეს უკვე ყველა მიცის. მაგრამ მათი დასაბუთება იყო რომ
თურმე რუსეთის გამოშვება არ შეიძლება საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოში არ არის რუსეთის საელჩო. ესე იგი, თურმე თუ რამდენიმე ასეული რუსეთის უშიშროების აგენტი არ მოკალათდა თბილისში რუსეთის საელჩოს ჩერქვეში და არ დაუწყო თვალთვალი საკუთარ მოქალაქეებს, არ შეიძლება იმათია გამოშვება. აბა რომ გამოუშვან და მე უცებ, ხო შეიძლება ამ რაღაცები ჩაიდინონ, ხო შეიძლება წავიდნენ ღვინოდალიონ და მოიწამლონ, ხო შეიძლება მეორე დღეს ბორჯომის და ლეო მოუდეთ და ამ კიდე უფრო მეტად მოწამლონ, ხო შეიძლება საერთოდ ჩვენი კურორტების ჰაერი არ მოუხდეთ. საერთოდ მე მაგათ ადგილზე მარტო საელჩოს კი არ გავხდი, ანისე კოროყავთ იმასაც გამოვაყოლებდი თან, რომ მაინც თვალყური ადევნოს, რომ რაღაც შარში არ გაებან, ხასლამას და მწვალდის ჭამას არ გადაყვან. მაგრამ და ხო შეიძლება რომ და ხო შეიძლება საერთოდ ვირუსი დაავადდნენ არაკორუმპირებული თავისუფალი ქვეყნის და იგივეს მოინდომონ მერე საკუთარ ქვეყანას. ძალიან საშიშია ნამდვილად. აი ეს არის განსხვავება. ჩვენ არამხოლოდ არ გვეშინია ჩვენი მოქალაქეების სადმე გაშვება, არამედ არ გვეშინია იმ ქვეყნის მოქალაქეების შემოშვება, რომელიც დამხრობელია დღეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის. იმიტომ რომ ჩვენ დარწმუნებული ვართ, ჩვენი პატარა ქვეყანა დარწმუნებულია თავის ძალებში, თავის მომავალში, თავის განვითარებაში. მათ ამიტომ მათ ელოდებათ რა თქმა უნდა არასტაბილურობა. ამის ფონზე ჩვენ განსაკუთრებით ჩქარა უნდა განვითარდეთ, განსაკუთრებით ბევრი უნდა ავაშენოთ, განსაკუთრებით ბევრი უნდა ვიშრობოთ, განსაკუთრებით ფართოდ უნდა გავშალოთ თები და რა თქმა უნდა შორს არ არის ის დრო, როცა საქართველოს საბოლოოდ გათავისუფლდება. იმიტომ რომ ის ვინც წარსულს აშენებს, იმას არ შეიძლება ქონდეს მომავალი. ის ჩვენ ტერიტორიაზე ბაზებს აშენებს, მართულ ხალხებს წრის, იმას არ შეიძლება მომავალში მეტი ქონდეს, რომ ამ ტერიტორიაზე შეინარჩუნებს. რაც უფრო ჩქარა ავაშენებს ჩვენ მომავალს, მით უფრო ამ მომავალში ადგილი ექნება ასევე ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს. ეს არის ჩვენი ისტორიის მაგალითები. მანამდე ჩვენ უნდა მივხედოთ აკავრობას, მანამდე ჩვენ უნდა ზემი დავაგოთ ყველა მართულებით, როგორც გომბორი დავაგეთ, მანამდე ყველგან მაგარი სკოლები უნდა ავაშიროთ რაიონში, ყველგან უნდა მიუყაროთ გაზი, ყველგან უნდა გავაკეთოთ გამრიცხველიანება, ყველგან უნდა გამოცხოთ ელექტროსადენები, ყველგან უნდა გამოცხოთ ბოძები, რომ ელექტროენერგია ყოველ წუთში არის შემოდეს, ყველგან უნდა დაუმთავროთ წყლის სისტემები, ყველას უნდა მიგაუხსნათ ხელი ან უფასო დაზღვევისთვის, ან დაზღვევის ხელმისაწვდომისთვის, იმისათვის, რომ ავსაავადმყოფოში მოესწრებოდეს. ერთა კიდე ახალი სამუშაო ადგილები უნდა შექმნათ ტურიზმში და სოფლის მეურნეობაში, რომ აქ არ იყოს დაუსაქმებელი ახალგაზრდობა. ეს ყველაფერი არის რეალისტური, ხელმისაწვდომი და ეს ყველაფერი არის გაკეთებადი, როგორც გაკეთდა ეს ჩვენიერი საავადმყოფო ან ჩვენიერი რაიონი. დიდი მადლობა მეგობრებო. მე მინდა ყველა საავადმყოფოს გახსნის დროს ჩვენ გვაქვს ტრადიცია, ჩვენ ვაჯილდოთ წარჩინებულ ქართველ ექიმებს. მაგრამ ყველგან ჩვენ როგორც წესი ჩაყვავდა ცნობილი თბილისელი ექიმები იმისათვის, რომ აღვენიშნა მათი მრავალწლიანი ღვაწლი. აქ ამის აუცილებლობა არ არის. ახმეტაში თითქმის 50 წელი ბოლო დღეებამდე მუშაობდა ანზორ ალხანაშვილი. ქირურგი, რომელაც ასობით და ათასობით ადამიანს დაეხმარა, უამრავი ადამიანი გადაარჩინა, უამრავ ადამიანს გადამოუმართა ხელი, აჩუქა სიცოცხლე, ოჯახებს მიმოღბარა შვება, აჩუქა ბედნიერება, დათესა სიკეთე. ამას დიდი პრივილეგია არ არსებობს. მე მინდა ქართული სახელმწიფოს სახელით ბატო ვახტანგ ბატონ ანზორს გადავცე წირვალების ორდენი. მადლობა მოვაწნეთ ჩემი საიგუმო მოვაწნეთ შეფასებისათვის.
მიმოძღვებას მოგესწრებთ თქვენი აღმეჩადებულ სამოძიებო დაშენებისათვის. აქ ყველაფერი პირობა შექმნებისათვის, რომ ეგიმოჩნდო თავიანთი შესაძლებლობის გამოყენება და პაციენტებს მიიღოს მაღალხარისხოვანი დახმარება. ჩემი თაობა ასეთ პირობებში მუშაობით პოციპოჩტოს წარმოიდგინდა. ეს თქვენი დამსახურება და ძალიან დიდი მადლობა. სანდრო სტუმრებს იქ მოვიდა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ახმეტიდან, სადაც პრეზიდენტმა ახალი სამედიცინო ცენტრი გახსნა.